მოგესალმებით bine, tetersia curieri acuzați a xalambeb scăgat snop tu becap aturașule. Businessman Levan Kacharov a simt clavo bisac meze poliția mătume bisgamu kit xos gânac zob samjerat. Camuzie biskit xob sabt opusi simt zgol madam gzaureb ma opasuxes romle bisim clavo bisat gilze. Muhtar eşendek pirole bi agmunchtnen. Interesi sagani arana xes matida aristuara rame. Xel mosacidi mat mona qolshi damnasha web bis qualze gasasvelat. Jerjero bitum clavo bastan da kavshire bit. Oficialuri versia arar sebob srache xeba ujaxis tsevre bis poziția sisini miichneven rom danasha Dacirau bulim cu el și adenilia, dar mă însăvara udot să cartulă ucă datova. Să acum și ucă dev socros motmis, pinastist Irakli Abulaziz, ce neva romelic, tau desc mis dros Levan Kacharov asta în ertat mis automobil și aici. Hatuna Gagnidze, stilul psac mis detale, bizgarcova asta, ha, pilda pilete și mogot, lis bolo informația, smaciori zgamokit, hoften da capșire. Hatuna Gismet. Peca 600 გამოძიებას gama de basu cu acu savara u dodam nașa webis pirvela disura tirat gan rogor cuentuiz gahtat snobili tknetis gzat ca cel zem omhtarim kolelo bis shem de gram de nimet uci ad gze im hope boda autobusim gzaure bidat virtulita cuentuiz snobili gahtaram ormam gzaurma dainaha im bord suzem imavali ori piri saidanat businessman Levan Kacharovas od semetit cu ea esroles saubaria orm gzaur zer omlepmat cueni informații tu că მისცეს ჩვენებები, ასევე უკვე გამოიკითხა იმ ავტობუსის მძღოლი, რომელიც შემთხვევის შემდეგ რამდენიმე წუთში ადგილზე იმყოფებოდა, ასევე ამოღებულია მუნიციპალური ტრანსპორტის სათვალთვალო კამერების ჩანაწერები, თუმცა ჯერჯერობით უცნობია ამ კამერების ჩანაწერებში ჩანან თუ არა სავარაუდო დამნაშავეები, რომლებმაც ლევან კაჭარავას ცეცხლსასროლი იარაღიდან 20 მეტრჯერ ესროლეს და ადგილზე მოკლეს. Și asta rima sus, ați obișnuit cu data când îl gzaie. Anu, este tot am zgol, mahmat gai gos roli savara udă. Savara udă, te se ijax mie mego na avaria udă, tu nu s-o la copila. Logit, clas. Cu a mea vera pe sfert de tot. Timi tot, mi-am că te si bagă bita na garga mumușe, cu că criminalul poliția mușa obsoda, da weekend, da chic, te li otri sati, vide kita, mere. Ruga ixna, mere am oidi, dacă te-am țavă de parci. Am acum o teritorie, zic, camere biares. Romeli, ara, s-a dat scule loba mohta, ara, m-a triari camera, s-a dat. Ai maglui pe somos, te vid, pirul lui Mosa Hoșiari. Savara udot, ricați în așez, anza asta. Manda anza, ricada diod. An porț, ze cada diod, nu? Porț, ze cada diod. Este cu enim zaure, pe cam o githa poliția. Ar fi sigur. Cu enim, e ticiuleba. Rați în așez. Autobuzis camere, pe savara udot, ta pixire, nu ne-am mort, am nașave. Aram gol. Რა შეეხება მომხდარი მკვლელობის მოტივს, ამაზე ოფიციალურად ჯერჯერობით არაფერი თქმულა, მათ შორის არც მოკლული ლევან კაჭარავას ოჯახის მხრიდან, მათ მხოლოდ გუშინ გააკეთეს განცხადება იმის შესახებ, რომ დარწმუნებულები არიან ამ დანაშაულის შეკვეთაში და ოჯახს ჯერა, რომ ლევან კაჭარავა დაქირავებულმა ქილერებმა მოკლეს. Მადლობა, ხათუნა გაგნიძე იყო პირდაპირ ეთერში, რომელიც მკვლელობის შესახებ საუბრობდა. Când am înțeles Ucraina și Ucraina ocupantă masirebu ierișeb sigereb, s-au mis asoț de mesame dres, apet că be bis hma ismoda, te da kalak Kievși. Ruset ma Ucraina zede kalak se tau dasma od hip tosani raketit ca na horțeva. Kievis meris informații, tramdenimi apet că be mohta Ševčenkovskis raion și arism schorpli, gardat slulia ertim și dobiani mokalake. Da și au bule bizusti raudeno bager araris, da zuste bule rakete bi da sahlebu punctem și ce am ovarda macioris, ertirti sabau și Bagis Siahlove, stați horobeli corpus în Angreve și Samzebro, Samașuelo, Samușaobi, Androm de Gzeldeba. Randomii ადამიანი კრიტიკულ მდგომარეობაში საავად მყოფოში გადის კურნალობას, დაშავებულების უსტ რაოდენობას ვერ დავასახელებ, რადგან სიტუაცია ცვალებადია, ნანგრევების ქვეშ კიდევ უამრავი ადამიანი რჩება. Მათ გადარჩენის ოპერაციაში ათეულობით მაშველი მონაწილეობს. საბავშვო ბაღთან ჩამოვარდა რაკეტა, აქ არანაირი სამხედრო ობიექტი არ არის. Არის საცხოვრებელი კორპუსები და საბავშვო ბაღი. Ამ ადგილას ჩამოვარდა რაკეტა. Აი ეს არის პუტინის სახე და მისი ომი უკრაინისა და
ucrainelii halkis cinaagde. Rusia ocupante pe Ucraina samhedro da samokhalako infrastrukturaze akhortselebes saraketo dartmebs interierishebs akhortselebs matchoris Kharkovshi Donetskis mimartulebit ki okupantebi tavdatsvis zalebis natsilebis alqashi moktsevas tsdiloben. Randomime kviriani mzime bzolebis shemdeg rusebis kontrolis kvesh gadavida Luganskis olkis khalaki Severodonetski. Adgilobrivi khelisufleba ganadgurebul infrastrukturaze saubrobs sadats khalkis gadarchenistvis pirobebi ar aris. Ocupanții აგრძელებენ სარაკეტო დარტყმებს უკრაინის სამხედრო და კრიტიკულ სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე. Დაიბომბა ხარკოვი. Დონეცკის მიმართულებით ოკუპანტები თავდაცვის ძალების ნაწილების ალყაში მოქცევას ცდილობენ. Სამხრეთ ბაგის მიმართულებით ჩვენმა სამხედროებმა მტრის პოზიციებზე იერიში მიიტანეს. Შავ და აზოვის ზღვებში ოკუპანტის ფლოტი ცდილობს სამოქალაქო გემების ბლოკირებას. Კალიბრის ტიპის საზღვაო საკრუიზო რაკეტების ორი მატარებელი მზად არის შავ ზღვაში სარაკეტო იარაღის გამოსაყენებლად. Ჩვენი ქვედანაყოფები გარკვეულ რაიონებში სარაკეტო და საარტილერიო იერის წარმატებით ახორციელებენ. Omi Ucrainași ერთ-ერთი მთავარი საკითხია დიდი შვიდეულის სამიტზე. Სამიტის დაწყებამდე მედიასთან ისაუბრა გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრმა ბორის ჯონსონის განცხადებით უკრაინაში რუსეთის გამარჯვებას მაღალი ფასი ექნება. Როგორც ჯონსონი ამბობს, მსოფლიო ლიდერებმა უკრაინის მხარდაჭერის ფასი უნდა გააცნობიერონ. Ჩვენ იცით, ჩვენ გვაქვს ჩვენი გაზის 4% რუსეთიდან, გერმანიაში ეს არის 40%. Ისინი რეალური ზეწოლის ქვეშ არიან, მათ ენერგია სხვაგან უნდა მოიპოვონ, ისინი ამას აკეთებენ. Ისინი იღებენ მსხვერპლს, რადგან ხედავენ, რომ თავისუფლების ფასის გადახდა ღირს. Არ უნდა მოხდეს ისეთი დამოუკიდებელი სუვერენული ქვეყნის ძალადობრივი ოკუპაცია, როგორიც უკრაინაა და არ უნდა შეიცვალოს მისი საზღვრები ძალის გამოყენებით. Ამის შედეგები რაც ხდება მსოფლიოში მძიმეა, მაგრამ უკან დახევის ფასი პუტინისთვის წარმატების მიღწევის მიცემის ფასი, უკრაინისთვის უზარმაზარი ნაწილების ჩამოჭრის მისი დამპყრობლური პროგრამის გაგრძელების ფასი ბევრად მაღალი იქნება. Აქ ეს ყველას ესმის. Germaniaში დიდი შვიდეულის სამიტზე ქვეყნების ლიდერებმა უკვე განიხილეს ინფლაცია, უკრაინაში მიმდინარე მოვლენები და ენერგეტიკული საკითხები. Ამის შესახებ გერმანიის კანცლერმა მედიასთან საუბრისას განაცხადა, როგორც ოლაფ შოლცი ამბობს, დიდი შვიდეულის ქვეყნები ერთიანი არიან და მან კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი უკრაინისთვის დახმარების მნიშვნელობას. დიდი შვიდეულის სამიტის დაწყებამდე ქვეყნების ლიდერებმა ორ მხრივი შეხვედრები გამართეს, ბორის ჯონსონი და ემანუელ მაკრონი უკრაინისთვის მეტი მხარდაჭერის აღმოჩენაზე შეთანხმდნენ. Დიდი შვიდეულის წევრები შეშფოთებულები არიან ენერგეტიკული კრიზისით, ნედლეულის დეფიციტის, შეფერხებული მიწოდებისა და ინფლაციის გამო. Ეს არ არის მცირე გამოწვევები. Პირველ სამუშაო სესიაზე განვიხილეთ ენერგეტიკული და ინფლაციის საკითხები. Მნიშვნელოვანია, რომ ვიმოქმედოთ ერთად და რომ დიდი შვიდეულის ქვეყნები ერთად განან როგორც ნატო და ევროკავშირი. უკრაინაში მიმდინარე პუტინის ომის სასტიკია და ეს კიდევ ერთხელ დავინახეთ კიევში სარაკეტო თავდასხმებით. გერმანია და შეერთებული შტატები ყოველთვის ის ერთად იმოქმედებენ, როცა საქმე უკრაინის უსაფრთხოების საკითხებს შეეხება. Ucrainis წინააღმდეგ რუსეთის ომმა რისკის ქვეშ დააყენა მსოფლიო საკვებისა და ენერგო მარაგების ფასებისა და ინფლაციის კუთხით. Პირველივე დღიდან ჩვენ ამას უპასუხეთ ურყევი ერთიანობითა და ორმხრივი მიდგომით, რაც გულისხმობს უკრაინის მხარდაჭერასა და რუსეთისთვის სანქციების დაწესებას. ევროკავშირი განაგრძობს უკრაინის მტკიცე მხარდაჭერას ფინანსურად, ჰუმანიტარულად და პოლიტიკურად. Ჩვენ 2 მილიარდი ევროს მობილიზება შევძელი და უკრაინას სამხედრო აღჭურვილობა მივაწოდეთ. Თუმცა უკრაინას სჭირდება მეტი და ჩვენც მზად ვართ მეტი სამხედრო, ფინანსური და პოლიტიკური დახმარებისთვის. ევროპული საბჭოს ბოლო შეხვედრაზე შევთანხმდით უკრაინისა და მოლდოვასთვის კანდიდატის სტატუსის მიცემაზე. Ასევე მზად ვართ კანდიდატის სტატუსი მივცეთ ბოსნია-ჰერცეგოვინასა და საქართველოს, როგორც კი რეფორმები განხორციელდება. Ეს ისტორიული მომენტია უკრაინისთვის და ევროპის მომავლისთვის. დიდი შვიდეულის ქვეყნებთან ერთად ყველანი ვიზიარებთ საერთო მიზნებს. შევაფერხოთ რუსეთის ომის მანქანა ჩვენი და ჩვენი პარტნიორების ეკონომიკის გაუმჯობესების პარალელურად. Ucraina NATO-ში გასაწევრიანებლად ახალი ნაბიჯების გადადგმაზე დროებით უარს ამბობს. Ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციაში აცხადებენ. Ადგილობრივი მედიის ინფორმაციით საკითხზე Financial Times-თან ზელენსკის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მოადგილემ Ihor Zhovkvami საუბრა და თქვა, რომ ახლა ქვეყანა პირიქით ელოდება ნაბიჯებს ალიანსისგან. ნატოს წევრებმა უარყვეს ჩვენი მისწრაფებები, ამ მხრივ ჩვენ სხვას არაფერს გავაკეთებთ, განაცხადა Zhovkvam. მისივე განმარტებით უკრაინა ელის, რომ ნატოს მადრიდის სამიძე მისაღებს სტრატეგიულ კონცეფციაში რუსეთი პარტნიორად აღარ იქნება მოხსენიებული. Ახალი კონცეფცია კი ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსის უკრაინასთან პარტნიორობის განვითარებას კიდევ ერთხელ დაადასტურებს.
Dar as nișnăvs candidatii statusii Ucrainii s-a dat Moldovistis Viola Pon Kramoni, Eurocaușiris gadeț hotilebas minimalur nabija de apaseps. Europarlamentarii ambobs rom Moldova s-a dat Ucrainistis candidatii statusii minici eba araprad argir sradgan matșe uzliat samudamo dihunen mosat stelotaxi. Germanele europarlamentari scanțadeba șepasebebi moqua ucuet pilișii opoziția amas agikvams rogorc trios kveqnebis eurointegrațiis momxre politikosis da lobistis tsamaxalisebel ganxadebat romelic upro xelshesaxebis shedegebis miqzevisken aris mimartuli. Candidatii statusi, este cine vodă. Singa dat gmuli na bici, a ce xeba Viola von Kramoni sam canz xadebas. Ratcam unda metsui surubdi, rom tavis xriu Europis politicuri nebai xos. Uprom capio da miu xedavat probleme bisa. Uprom grmai xos eurointegrațiis procesi regionista canz acut matchoris sacartolos misam arti. Dami to, ki ratcam unda uke tesi cine vodă. Uprom strategiulat shorts chuleteli. Upro gabeduri politicuri nabijis gatatgma Europis mkhridan da ratkma unda rogorc kartveli visurobdi ro sakartvelo Ukraina da Moldova tundats daukunebli miegot Eurokavshirshi es ikneboda kargi ჩვენთვის უბრალოდ ის ნაბიჯიც კი რაც შეიძლება გადამდგარიყო საქართველოს ხელისუფლების მონდომებით არ გადაიდგა და ვერ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი. რა თქმა უნდა, კანდიდატის სტატუსი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელიც გადადგა წინ უკრაინამ და მოლდოვამ. გასაგებია ისეთი მეგობრები ამ სახელმწიფოების როგორც არის ვიოლა ფონ კრამონი ყოველთვის მეც და მეც ისურვებს და ძალიან კარგია რომ ქალბატონი კრამონი ლობირებს ჩვენს რეგიონს და ასე ძალიან უნდა რომ ჩვენ რეგიონი წავიდეს წინ. ეს არის ძალიან გასაგები სენტიმენტი ჩემთვის და რა თქმა უნდა ძალიან მართალია ისიც რომ თუ კანდიდატობის შანსი არ გამოიღეს ენებს უკრაინა და მოლდოვა მათ შეუძლიათ განუსაზღვრელი დროით იყვნენ კანდიდატები როგორც მაგალითად არის თურქეთი კლასიკური მაგალითი იმისა თუ როგორ შეიძლება კანდიდატი იყოს ძალიან დიდ ხანს არასოე პოლიტიკური ტიპის არასოე ტიპის პოლიტიკური პროცესების გამო ამიტომაც კანდიდატობა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი წინ თუმცა და გვახსოვს რომ კანდიდატობა სჭირდება გამოყენება იმისათვის რომ ის გადაეთარგმნოს უფრო მეტში და საკუთრივ უფრო მეტი სურვილი ამ რეგიონისთვის და ამ სახელმწიფოებისთვის რა თქმა უნდა არის კარგი და მისასალმებელი რამ ამას აქვს რაღაც მნიშვნელოვანი სიმბოლური დატვირთვა მაგრამ ფუნდამენტური ცვლილებები მაინც საბოლოო ჯამში კანდიდატის სტატუსზე არის დამოკიდებული და დამოკიდებულია შიდა პოლიტიკურ პროცესებს. ნეგატივი, რომელიც მოსახლეობას აქვს, იმით არის შემიძლია გამოწვეული, რომ ჩვენ შეგვეძლო ეს მიგვიღო, ანუ რაღაცნაირად ჩვენი მდგომარეობა, ჩვენი პოლიტიკური პოზიცია ევროპელებმა სათანადო არ დააფასეს. და ეს არის, თორე ერთი წლის წინ რო ვიღაცას ეთქვა, რომ ჩვენ ამ თუნდაც აი ნახევარ სტატუსს მივიღებდით, ყველა დაწუნებული ვარ, კმაყოფილი ვიქნებოდით. Რაც შეეხება მართველი პარტიის პოზიციას, აქ ვიოლა ფონ კრამონის განცხადებას იმის დასტურად განიხილავენ, რომ ოპოზიციას კატასტროფული სურათის დახატვის საფუძველი არ აქვს, რადგან პროცესი გრძელდება და მთავარი კანდიდატის სტატუსით თუ მის გარეშე რეფორმები და პოლიტიკური გადაწყვეტილებებია. Realurat, midgoma, Eurocaușirisa, Trevandel Moțonulova, Standa Caușirobit, Moldova, Standa Ucraina, Standa Saphebi, Dangamon Denare, Iho, Soretiseti Rogoruci, Iho, Anu, Europarul, perspectiva, da, candidatii statusi, Sakartolustis, Eurocaușiris, Kariga, Ihsla, Sam Suharot, Holot, Radicalului opoziției, Ariko, Sam Kolobes, Rogot, Karis, da, Hurvat, da, im status Standa Caușirobit, Romazeda, Sfonkramon, Zanarom, Arapesar, Nișev, Zanam statusul Caușirob, Stel, Radicalizacija, Mohamed Bebis, da, Matm Stelobas, Simart, Tamalon, da, Tuili, Sakutarianu, Mistra PBB, Gasagon, Realobat, Radkvaunda, Argamovat. Ucrainaში დაღუპულ ქართველ მებრძოლს კახეთში მშობლიურ სოფელში დაკრძალავენ. ალუ და ზვიადაური სოფელ გომბორში გუშინ საღამოს გადაასვენეს. ოჯახი დილიდან იღებს სამძიმარს. 42 წლის ალუ და ზვიადაური სევერო-დონეცკში საბრძოლო მოქმედებების დროს მაშინ დაიღუპა, როდესაც დაჭრილი უკრაინელი ჯარისკაცის დახმარებას ცდილობდა. მას ზურგში მოხვდა ტყვია. რუსეთ-უკრაინის ომსკი ჯამში უკვე 16 ქართველი მებრძოლი ემსხვერპლა. იქ იყო სამუშაოდ წასული ესტონეთში. Legalurat მუშაობდა იქ და შემთხვევით ჩვენთვის ეს გაურკვევლად მოხდა რა საიდან ამ მერე დავრეკე დარეკა უცე და მოხდა უკრაინის აი ვერ გაურკვეთ როგორ მოხდა იქიდან მაგრამ ახლა თავისი მეუბნით იმიტომ რომ უყვარდა სამშობლო უყვარდა საქართველო და ებრძოდა მტერს უკრაინაში ხო სწორი მიმართულება ერთია სწორია ასეთი ის იყო გაზრდილი ის იყო რა პატრიოტიკაც აი ვაჟკაცი იყო რა რასაც ხქვია მართლა ვაჟკაცი რა ადამიანი ის იყო რა სიამაყე. რომ გმირულად რა ის მე ვიცი რომ არ დაიხევდა და არ იმას ეზმოდა და აი რაც არის და ის არ იყო მართლა ვაჟკაცი იყო რასაც ახქვია რა.
Წლის ბოლომდე განსაზღვრული ვადა და 12 დავალება ევროკომისიის რეკომენდაციების შესასრულებლად დრო ყოველდღიურად მცირდება, ყველა თანხდება რომ სამუშაო ბევრია, თუმცა უთანხმოების საგანი ის არის თუ საიდან უნდა დაიწყოს ეს პროცესი. რიგით პირველი რეკომენდაცია დეპოლარიზაცია, ამ მიზნის მიღწევას ოპოზიცია ხელისუფლების ცვლილების შემდეგ განიხილავს. I warmly congratulate President Zelensky from Georgia. Absolutely ვიზიარებთ აქციაზე გაჟღერებულ მოთხოვნებს. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ 12-ვე პუნქტი შესრულდეს. მხოლოდ 12-ვე პუნქტის შესრულება განაპირობებს იმას, ჩვენ შევძლებთ დავუახლოთ ევროკავშირს თუ არა. 85%-ზე მეც, როდესაც უნდა ევროკავშირთან ურთიერთობა, ამ დროს შენ ადეკვატურად უნდა იქცეოდა. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საპასუხო ადეკვატურ რეაგირება ექნება ხელისუფლებას. იმისთვის, რომ საქართველო მიიღოს სტატუსი, კანდიდატის სტატუსი, აუცილებელია მთელი რიგი რეფორმების გატარება ქვეყანაში. და ამასთან არის დათქმა, რომ უნდა მოხდეს დეოლიგარქიზაცია და დეპოლარიზაცია. ჩვენ მზად ვართ ოპოზიცია, თუ ქართული ოცნება დაიწყებს დეოლიგარქიის პროცესს, ავტომატურად მოხდება პოლარიზების ხარისხის შემცირება. შევასრულოთ ის 12 პუნქტი. ერთად ყველას რო ხელი მიგვიწდებოდეს, რომ დობა კონდეს ჩვენს პარტნიორებს საზოგადოებას ამ პროცესის და მერე დავნიშნოთ არჩევნები. გაჩეხება მართველ გუნდს, აქ ამბობენ, რომ ოპონენტებს კონსტრუქციულ დიალოგს თავაზობენ. ამასთან მიაჩნიათ, რომ ულტიმატუმებით საუბარი და მთავრობის გადაყენების მოთხოვნა პროცესს წინ ვერ წაწევს. ირაკლი ღარიბაშვილმა არ შეიძლება, ასე ვთქვათ, იმოქმედოს ვიღაცის მოწოდებაზე. მიუხედავად იმისა, რომ ეს ვიღაც ამ შემთხვევაში სარგებლობს იმით, რომ რუსთაველის გამზირზე ჩვენ ნახეთ არაერთი გულანთებული ქართველი. ასეთი მოწოდებები არის სწორედ დეპოლარიზაციისკენ გადადგმული, არა ნაბიჯი, არამედ ნახტომი. ყველას მოუწოდებ, რომ თავი შეიკავოს ამ ქვეყნის რყევისგან და მაქსიმალური კონსტრუქციული ქმედებებით ჩვენ ერთად შევეცადოთ, რომ დავასრულოთ დეპოლარიზაცია და ერთად ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ვალდებულებები და რეკომენდაციები ამ შემთხვევაში შევასრულოთ. ეს, როგორც უკვე ვთქვი, არის არამხოლოდ ულტიმატუმის ენით საუბარი. ეს ულტიმატუმის ენა გამომდინარეობს მათი გეგმიდან, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ და მასთან აფილირებულმა პირებმა თავის დროზე ბაკურიანში შეხვედრების ფონზე შეიმუშავეს და კარგად გაწერილი, ნუ თავიანთი ახმით, ჭყალებში კარგად გაწერილი გეგმით სტატუსის საკითხს უკავშირებენ მთელ ინდუსტრიას, რომელიც მათ გააჟღერეს აქციაზე. ანუ რეალობა გვაქვს ასეთი. დღეს ჩვენ გვყავს რადიკალური დესტრუქციული ოპოზიცია, რომლისთვისაც არანაირი მნიშვნელობა არ აქვს საქართველოს ევროპული პერსპექტივას. ოპოზიციის მთელი არსი არის სწორედ ხელისუფლების აყირავება, ადუღება სიტუაციის, რაც მათ უნდათ სულ 2012 წლიდან დღემდე და ყოველთვის ეძებენ იმ მიზეს, რა მიზესაც დაუკავშირებენ თავის ამ დესტრუქციულ ქმედებას. ქართული ოცნების ქალთა ორგანიზაციამ ქუთაისში იმერეთის რეგიონული კონფერენცია გამართა. ქალთა ორგანიზაციის გამგეობის თავმჯდომარე მონაწილეებს ორგანიზაციის მიზნები და ამოცანები გააცნო, ასევე იმერეთის რეგიონული საბჭოს ხელმძღვანელი და შემადგენლობა წარუდგინა. შეხვედრაზე თემატური მოხსენებებიც გაკეთდა. ამ წუთებში ანალოგიური ტიპის ქალთა ორგანიზაციის რეგიონული კონფერენცია ზუგდიდში მიმდინარეობს. შეხვედრებზე ჩვენ ვხვდებით ჩვენს ერთგულ ამომრჩევლს და ჩვენს მხარდამჭერებს, ამავდროულად ვირჩევთ რეგიონულ საბჭოებს. რა თქმა უნდა, ამ რეგიონული შეხვედრების შემდეგ უკვე უშუალოდ სამოქმედო გეგმაზე გადავალთ, რაც გულისხმობს თითეული თემატური მიმართულებით ჩვენ ქალ ამომრჩევლებზე, მათ საჭიროებებს და პრობლემებზე მუშაობას. ადგილზე ჩამოყალიბებული საბჭოები იქნებიან განსაკუთრებით აქტიურები და რა თქმა უნდა, ჩვენ გამგეობის წევრები ყოველ ეტაპზე ვიქნებით ჩართული ყველა იმ საჭირო საკითხის გადაწყვეტაში თუ პრობლემის მოგვარებაში, რომელიც რეგიონში ქალების წინაშე იქნება დაყენებული. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ კონფერენციის ფარგლებში გამოვლინდეს ყველა ის საჭიროება, ყველა ის მიმართულება, რაც აწუხებს დღეს ქალებს და იგეგმება ღონისძიებები, რომლებიც გავლენას მოახდენს ქალთა და გოგონათა ეკონომიკურ გაძლიერებაზე, იმ საჭიროებების გამოვლენაზე, რაც დღეს აწუხებს ჩვენ ქალებს სხვადასხვა რეგიონში. დღევანდელი კონფერენცია ტარდება ქუთაისში და ზუგდიდში. ეს, ასე ვთქვათ, ტურნე გაგრძელდება დასავლეთ საქართველოში და ვფიქრობ, რომ იქნება ძალიან წარმატებული. ჩვენ გვაქვს გეგმები ვიმუშაოთ ქალების მეტ ჩართულობაზე პოლიტიკაში, ადგილობრივ საჯარო სამსახურებში, საკრებულოებში,
პასუხებელ პირებადაც, იმიტომ რომ ჩვენ ქალებს გვაქვს მნიშვნელობა, ყველაზე კარგად ვიცით რა არის მშვიდობა ქვეყანაში, რა არის სტაბილურობა, რა არის წინსვლა, განვითარება და ამას რა თქმა უნდა ყველაზე კარგად აღიქვამს ქალი. Mihail Saakashvili კვლავ კლინიკა ვივამედში განაგრძობს მკურნალობას. Დღეს ყოფილი პრეზიდენტი მისმა დედამ გიული ალასანიამ მოინახულა, არის შემდეგაც თქვა, რომ მდგომარეობა უცვლელი რჩება და ის კვლავ სუსტად გრძნობს თავს. გიული ალასანიამ კლინიკაში შესვლამდე ჟურნალისტებთან ბრიუსელში ვიზიტით შეაფასა. მისი თქმით, მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით და ასევე სააკაშვილის სამკურნალოდ ქვეყნიდან გაყვანის საკითხზე ევროპარლამენტარებს შეხვდა და მათ დეტალური ინფორმაცია მიაწოდა. ძირითადად ზის, ან წევს, ან ზის. მაგრამ რო დგება, რაღაც წაბარბაცდება ხოლმე და მერე რაღაცა იჭირდება დრო, რომ ეს წონასწორობა რაღაცა დაიცვას. ძალიან თანაუგზონებ და ძალიან ცდილობენ, რომ ეს მდგომარეობა რაღაცა შეცვალონ. აი ეს ხდებოდა ბრიუსელში. თბილისი პრაიდის წარმომადგენლები საქართველოს ხელისუფლებას ორი მოთხოვნით მიმართავენ. მთავრობამ უზრუნველყოს უსაფრთხოების ზომები მათ მიერ დაგეგმილი ღონისძიებების ჩატარებისას და დაისაჯონ 5 ივლისის ძალადობრივი აქციის ორგანიზატორები. პრაიდის კვირეული 28 ივნის გაიხსნება. ორგანიზატორების განცხადებით ღირსების მარში არ ჩატარდება. დანარჩენი ყველა ღონისძიება კი დახურულ სივრცეში გაიმართება. შესაძლებელ შეხვედრები მიმდინარეობს საერთაშორისო ორგანიზაციების, დიპლომატიური კორპუსის და სახალხო დამცველის ოფისის მონაწილეობით. ხაზგასმით გვინდა ვთქვათ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ვაძლევს სამივე ღონისძიების დაცვის გარანტიებს და როგორც მათ მიერ გაჟღერდა, ამ საკითხთან დაკავშირებით უახლოეს მომავალში თავადაც გააკეთებენ საჯარო განცხადებას. ასევე მუქარისა და ძალადობრივი ქმედებისაკენ მოწოდების ფაქტებზე დაწყებულია გამოძიება. სტიქია წალენჯიხაში. გადაუღებელი წვიმების გამო სოფელ მედანში მეწყრული პროცესები განვითარდა. რისკის ზონაშია დაახლოებით 2 ჰექტრამდე მიწის ტერიტორია. დაზიანდა ელექტროგადამცემი ხაზი, ბუნებრივი აირის მილი და წყლის სისტემა, რის გამოც რამდენიმე ოჯახი კომუნიკაციების გარეშეა დარჩენილი. შექმნილია სპეციალური კომისია, რომელმაც მოსახლეობის უსაფრთხოების საკითხი უნდა დაადგინოს. მეწყერი ჩამოვიდა. ხო ხედავ რა ამბავია ახანე. თქვენ ხედავთ და მე ვარ 64 წლის კაცი და ასეთი არ გვინახავს არასდროს. გზები დაზიანებულია, წყალსაცავი ქონდა ახანე, სადღაც სახლი ააგერა, ახლოს დგას და რა მდგომარეობაშია, არ ვიცი, ქვევით რა ამბავი შეიძლება ჩაიტანოს. წვიმების შედეგად დაიმეწყა მონაკვეთი დაახლოებით 2 ჰექტარი, სადაც არის სავარგულები, თხილის ფართობი არის, ასევე არის ყანა აქ მოსახლეს, ასევე დაზიანდა წყლის საკაჩი აუზი დაზიანდა, ელექტროენერგია გამორთული არის. საკმაოდ რთული ვითარებაა, როგორც ხედავთ. გადაუღებელმა წვიმებმა გამოიწვია მეწყერული პროცესები. 2 ჰექტარზეა დამეწყრილი საკარმიდამო ნაკვეთი. ორივე მხარეს, ზევითაც და ქვევითაც, მოსახლეობა ცხოვრობს. დაზიანებულია დენის ადენები, გაზის მილებია დაზიანებული და ქვევით წყალსაკაჩია დაზიანებული. სტიქიის შემსწავლელი კომისია შეიქმნა, რომელიც დროულად, ეფექტურად და გონივრულად დაადგენს, რამდენად უსაფრთხოა ამ ადგილზე ცხოვრება და შემდგომ უკვე ვიფიქრებთ, რა ღონე შეიძლება ვიხმაროთ იმისთვის, რომ ადამიანებმა თავი უსაფრთხო დაცულად იგრძნონ. დაზიანებული სახურავები, წაქცეული ხეები და ელექტრო გადამცემი ანძები. სტიქიას ებრძვიან რუსთავში, ძლიერმა ქარმა ხეები მოტეხა ცენტრალურ პარკში, სადაც დაზიანდა ოქსიგენ ფესტივალისთვის დამონტაჟებული სცენა და ინფრასტრუქტურა. ამ გარემოების გამო ფესტივალზე დაგეგმილი დღევანდელი ღონისძიებები დროებით გადაიდო. 16 მისამართზე მოხდა წაქცეული ხეების და დამტვრეული ტოტების, ასე ვთქვათ, გასუფთავება. ორ ადგილზე იყო ჩახერგილი გზა და მოხდა დაუყოვნებლივ ამ გზის გახსნა. ასევე 10 მისამართზე იყო დაზიანებული გარე განათება, მათ შორის მოხდა 2 ბოძის დემონტაჟი. ამავდროულად შემოსულია ინფორმაცია სხვადასხვა ლოკაციებზე გადახურვის თემაზე, რომელიც ასევე დამუშავდება და მაქსიმალურად დაუდგებით ხარში ჩვენ მოსახლეობას. უკრაინული მუსიკალური ჯგუფი ოკეანელზი საქართველოსია. პოპ-როკ ჯგუფი ქართველი მსმენელის წინაშე დღეს მუსიკალური ფესტივალის ოპენეარის ფარგლებში წარსდგება. ოკეანელზი და მისი სოლისტი სვიატოსლავ ვაკარჩუკი აქტიურად უპირისპირდება რუსულ აგრესიას. ის ომის მიმდინარეობისას კონცერტებს მართავდა უკრაინის სხვადასხვა ქალაქებში, მეტროსადგურებში, ასევე დანგრეული და დაბომბილი შენობების ფონზე, მაგალითად ხარკოვში.
ეს ერთ-ერთი პირველი შემთხვევაა, როდესაც ჯგუფმა ომში მყოფი ქვეყანა დატოვა. აქედან გამომდინარე, თბილისის კონცერტი განსაკუთრებით მეტ ინტერესს იწვევს. ჯგუფის სოლისტმა რეპეტიციის შემდეგ ქართველი ჟურნალისტების კითხვებსაც უპასუხა. It is a great honor for ჩემთვის და ჩემი ბენდისთვის დიდი პატივია აკყოფნა. პირველი რაც მინდა გავაკეთო არის მადლობის გადახდა საქართველოსთვის, მხარდაჭერისთვის და ყველაფრისთვის, რასაც უკრაინისთვის აკეთებთ. ჩვენ გვწნობთ თქვენს მხარდაჭერას, ვნახეთ დემონსტრაციები, დროშები, მატერიალური დახმარება. მადლობა ჩვენილ ტოლვილების შეფარებისთვის. საქართველო ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ქვეყანაა. მიყვარს თქვენი კულტურა, არქიტექტურა, სტილი, სამზარეულო, ლამაზი ხალხი, განსაკუთრებით ქალები. უკრაინელებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენნაირი მეგობრების ყოლა. მადლობა მინდა გადაუხადო მათ, ვინც რისკის ქვეშ აყენებს თავის სიცოცხლეს და ეხმარება უკრაინას რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ ბრძოლაში. ეს მხარდაჭერა ბევრ რამეზე მეტყველებს. ეს არ არის მხოლოდ დემონსტრაციაზე წასვლა ან დროშის ფრიალი, ეს ყველაზე ძვირფასის სიცოცხლის მიცემაა. დიდი პატივისცემა და თანაგრძნობა მინდა გამოხატო ჯარისკაცების ოჯახების დაღუპულების მიმართ. პუტინი და მისი არმია ადრე თუ გვიან პასუხს აგებენ ამაზე. დიდი მადლობა. Слава Украине, Сакартвело, Гаумарджос. მართლა უპრეცედენტო რაოდენობის ადამიანი დაესწრო უკვე პირველ და მეორე დღეს ფესტივალს. დღეს არის ესეთი დამაგვირგვინებელი, ასრულებს მთავარ სცენას უკრაინული ჯგუფი ოკეანელზი. ჯერ კონცერტი არ ყოფილა და უკვე ცოტა ცრემლები მღვარეთ და ალბათ კონცერტზე უკვე იქნება ძალიან ძალიან დიდი ემოციების გაცვლა, გამოცვლა და კიდევ ერთხელ ვწმუნდებით, რომ მუსიკა ათავისუფლებს. დუბაიში მიმდინარე King of the Battle 4-ზე ქართველმა მკლავჭიდელმა ლევან საგინაშვილმა წარმატებით იასპარეზა. ჰალკის მეტოქე კანადელი დევონ ლარატი იყო, რომელსაც ბოლო 10 შეხვედრა მოგებული ჰქონდა. საგინაშვილმა მეტოქეს 6-ვე რაუნდში აჯობა და კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ მსოფლიოში ჯერჯერობით მასზე ძლიერი არავინაა. ლევანს 2018 წლის შემდეგ შეხვედრა არ წაუგია. ხუთ თვით ადრე თუ გავიცოდე ამ შეხვედრის შესახებ და აუ ზეთი მოწინააღმდეგე მყავდა 6 რაუნდიანი შეხვედრა მქონდა დევონ ლარატთან და ამ შეხვედრაში ასე ვთქვათ მთელი მსოფლიოსთვის გაირკვა ვინ არის მომეპირეული მსოფლიოში. 6 რაუნდი გადავწიეთ და ფაქტიურად ყველა რაუნდი ძალიან ადვილად მოვიგე რა, დიდათ არ გამჭვირებია. თავიდანვე ვიცოდით რომ ორივე კარგ ფორმაში იყო, ველოდებოდით კი, მაგრამ რაღაცაებ შეიცვალა მე დუბაიში ჩასვლისას და ლევანისთან დაკავშირებით ცოტა არ იყო შეგებები შეგვეცვალა, მაგრამ იმასაც კარგად შევხვდით და კარგადაც გამოვიდნენ და 100%-იანი შედეგი დადეს, როგორც თვითონ ვარაუდობდნენ და როგორც მომზადებულები იყო. ალექსანდრე ანპილოგოვის სახელობის თბილისის ოლიმპიურ სასახლეში სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფში ტურნირი ტარდება კალათბურთელ ვაჟთა გუნდებს შორის. შეჯიბრებებში მონაწილეობას 230-ზე მეტი კლუბის 3000-მდე ბავშვი იღებს. პარალელურად პირველობისთვის იბრძვიან ჯუნიორ NBA-სა და სტუდენტური ლიგის მოთამაშეებს. დღეს 14 წლამდე ასაკის კალათბურთელების ცენტრალური შეხვედრა შედგა ზაზაფაჩულიას აკადემიასა და ბათუმს შორის, რომელსაც თავად საქართველოს ნაკრების ვეტერანი კალათბურთელი NBA-ის არაერთგზის ჩემპიონი ზაზაფაჩულიას დაესწრო და ფაჩულიას აკადემიამ ამ შეხვედრაში დიდი ანგარიში 99-48 გამარჯვება მოახერხა. ძალიან ბევრი საინტერესო მოთამაშე დავინახე. მაგრამ ჩვენი აკადემიას უკვე 1000-მდე ბავშვი ყავს, უკვე რამოდენიმე წელია და ვემსახურებით ქართულ კალათბურთს. როცა შრომობ, როცა აკეთებ ყველაფერს იმისთვის, რომ ბავშვს ასწავლო და მაქსიმალურად წვლილი შეიტანო მათ განვითარებაში და შედეგს ხედავ, ეს ყოველთვის ამონა. ასე რომ ესეთი გონიზებები ყოველთვის ამონებს, ეს თამაშები ყოველთვის ამონებს და დღეს განსაკუთრებული დღეა, იმიტომ რომ ჩემი შვილებიც თამაშობენ აქ. ბოლო საქველმოქმედო განცხადება ჩვენს კოლეგას ბაქარ ახვლედიანს საზოგადოების დახმარება ჭირდება. ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობის გამო მას გულის გადანერგვის სასწრაფო ოპერაცია უნდა ჩაუტარდეს, რისთვისაც საჭიროა $100,000. ბაქარ ახვლედიანის ოჯახს თანხის გადახდის შესაძლებლობა არ აქვს. დახმარების მსურველებს თანხის შარიცხვა ეკრანზე მითითებულ ნომრებზე შეგიძლიათ. კურიერი 6 საათზე ამით დასრულებულია, ზუსტად 9-ზე დღის მთავარი გამოშვებით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში.